საქართველოს განვითარების სააგენტომ ქუთაისში საინფორმაციო აქცია გამართა. აქციის ფარგლებში მოხალისე ახალგაზრდებმა ორჰუსის კონვენციის შესახებ ინფორმაცია ბუკლეტების სახით გაავრცელეს. ღონისძიება პროექტის ორჰუსის კონვენციის უკეთესი იმპლემენტაცია საქართველოში ფარგლებში მოეწყო. პროექტი 2015 წლის იანვარში დაიწყო და თებერვალში დასრულდება. მის ფარგლებში შემუშავებული რეკომენდაციები კი პარლამენტს არ ედგინება. ორჰუსის კონვენცია საფუძველი დანიაში 1998 წლიდან ჩაეყარა. მის მიზანს საზოგადოების სხვადასხვა პროცესში ჩართვითა და მონაწილეობით გარემოს დაცვის გაძლიერება წარმოადგენს. ორჰუსის კონვენციის რატიფიცირება საქართველოში პარლამენტმა 2001 წელს მოახდინა. თუმცა როგორც არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელმა გიორგი მაღრაძემ განმარტა, ინფორმაციის არ ქონა ამცირებს კონვენციის შედეგიანობას. ჩვენ ყველას გვაქვს უფლება ვიცოდეთ რა მდგომარეობაშია ჩვენი გარემო. ვფლობდეთ ინფორმაციას ჩვენი გარემოს მდგომარეობის შესახებ. მეორე მხრივ, მეორე უფლება არის ის, რომ გვაქვს უფლება ჩავერთოთ გარემოს დაცვითი გადაწყვეტილებების მიღების პროცესში. და მესამე ის, რომ შეგვიძლია სასამართლოს მიმართოთ, თუ დაირღვა ჩვენი გარემოს დაცვითი უფლებები. ხშირად, მაგალითად, რაღაც საკითხზე რომ მიდის მსჯელობა, ამ საკითხის შესახებ ინფორმაცია არ აქვს საზოგადოებას და მერე იგებს ხოლმე საზოგადოება, როცა უკვე რაღაც აშენდება, რაღაც გაკეთება. ესება ანდა ინგრევა ან რაიმე. ცოდი რომ მე შემეძლა და მის მიხედვით მოთხოვნა, ჩემი უფლებები იყო აი ასეთი და გადავწყვიტე რომ უფრო მეტი გამეგო ამის შესახებ და გადავწყვიტე რომ ცოდნა უფრო მეტი საჭირო იყო ვიდრე სახში ჯდომა და კომპიუტერზე თამაში. ჩემთვის ორჰესის კონვენცია არ იყო ცნობილი, დღეს გავიგე ამის შესახებ. არასამთავრობო ორგანიზაცია მოუწოდებს თვითმართველობას რომ ხალხი უფრო ინფორმირებული გახადოს აღნიშნული კონვენციის შესახებ. ანუ ჩვენ უნდა ვიყოთ საზოგადოება ინფორმირებული თუ როგორ ხდება გარემოს დაცვა დღეისათვის საქართველოში.